ორი თვეა ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერებულია, რის გამოც ათასობით ადამიანს დანიშნულების ადგილამდე მისვლა საკუთარი ძალებით და გაზრდილი დანახარჯებით უწევს. შედეგად თბილისში დღიურად 600,000 ავტომობილი გადაადგილდება, რაც კოვიდამდე პერიოდში არსებულ მაჩვენებელზე 30% მეტია. მოქალაქეები ამბობენ, რომ ტრანსპორტის გაჩერება მათი სოციალური მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. არ ყოველდღიურად საღამოს მოდის ჩემი მეუღლე, მოვყავარ, მერე მოდის საღამოთი, მიყავარ. საწვავში ნახევარი რასაც ვიღებ და მეტი საწვავში მინდა, მარა რაც მრჩება ისიც ხომ ოჯახისთვისა. უნდა აღსდეს, იმიტომ რომ ყველა სხვა რაღავს ავტომობილი და ტაქსის საშუალებაც, ელემენტარული ექიმთან რომ მივიდეს ადამიანი. უნდა აღსდეს აბაშვილო, როდიმე დავიაროთ ფეხით. რა თქმა უნდა, შემოსავლები იგივე, თუ სახელმწიფო სამსახურში ხარ მით უფრო მეტად. და ხარჯი იმდენი არა, რა თქმა უნდა, ორი იმდენი, მეტი თუ არა. არა, ანუ ტრანსპორტის ფული იმდენიო, ხუთ ხალხმა გადაიხადოს ფული. ჯანთელობა 100 არ უნდა, რა ხალხი ესა ჭირულება ტრანსპორტი. უნდა აღდგეს ონთ რეგულაციებით, რა საკვირველია. დასაქმებულების გადაადგილება საკუთარი ძალისხმევით ახერხებს ბიზნესის ნაწილი. კომპანია PSP-ში აცხადებენ, რომ ყველა ქალაქსა თუ რაიონში უწყვეტი ჯაჭვის შენარჩუნებისთვის ტრანსპორტირების რამდენიმე მექანიზმი შემუშავდა, რომელიც თვიურ ხარჯს ათობით ათასი ლარით ზრდის. მეტესობა ჩვენი თანამშრომლები სარგებლობენ ტაქსის აპლიკაციით და შესაბამისად ტაქსით ხდება მათი გადაადგილება სახლიდან სამსახურამდე, სამსახურიდან პირიქით და ამ ხარჯს კომპანია სრულად თავის თავზე იღებს. ასევე რამოდენიმე მიმართულებით, მათ შორის სოფლიდან რაიონულ ცენტრში, თბილისიდან რუსთავის მიმართულებით, სამაშრუტო ტაქსების საშუალებით ვახდენთ ამ სრული რეგულაციის ყველა წესის დაცვით, მათ შორის ჩაჯდომამდე და შემდეგ დეზინფიცირების სრული პროცესის გავლით და ჭადრაკულ დისტანციის დაცვის, ყველა რეგულაციის დაცვით ამ თანამშრომლების გადაყვანას და არსებობს კიდევ მესამე გზა, როდესაც აპლიკაციას ვერ იყენებს და სამაშრუტო ტაქსი თავმომსახურებით, მაშინ თანამშრომელი ძახებს ტაქსს, ოღონდ ამ თანხის ამეზღაურება ხდება კომპანიის მიერ. და კომპანია მოხარული იქნება, თუ ცხოვრების ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდებით, ტრანსპორტის მიმოცვლაც აღდგება და ეს დამატებითი ხარჯი, რომელიც არც ისე მცირეა და რამდენიმე ათეულობით, ათასობით ლარს შეადგენს, უკვე კომპანიისთვის დამატებითი ხარჯი აღარ იქნება. ორივე ლოკდაუნის პირობებში თანამშრომლები მიკროავტობუსით დაყავს კომპანია ევროპროდუქტსაც, რის გამოც ბიზნესის თვიური ხარჯი 40,000 ლარით გაიზარდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ შექმნილ ეკონომიკურ პირობებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გახსნა ბიზნესისთვის უმნიშვნელოვანესია. ტელეფონები მივიღეთ შესაბამისი და საჭირო ზომები და ტრანსპორტირება პირველივე დღიდან იყო უზრუნველყოფილი ჩვენი თანამშრომლებისთვის. ფინანსებს რა თქმა უნდა 100%-ით, როგორც ასე თქვა, დილის ტრანსპორტირებას, ასევე საღამოს ტრანსპორტირებას, ანუ სახლიდან ობიექტამდე და ობიექტიდან სახლამდე. თუმცა დისკომფორტი გარკვეულწილად არის კი ბატონო. გარდა იმისა, რომ ფინანსურად არის გარკვეულ ხარჯებთან და საკმაოდ დიდ ხარჯებთან რეალურად დაკავშირებული, შუალო და თვის განმავლობაში მხოლოდ ობიექტების პერსონალი რომ ავიღოთ, თვის განმავლობაში დაახლოებით 40,000 არის მხოლოდ ტრანსპორტის ხარჯი. ხელისუფლებაში კი ტრანსპორტის გახსნის საკითხს იმ შემთხვევაში განიხილავენ, თუ კი ქვეყანაში დადებითობის მაჩვენებელი 4% ჩამოსცდება. როგორც კი დადებითობის მაჩვენებელი ქვეყანაში, ქალაქში, ცალკეულ რეგიონში ჩამოცდება 4%, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვეძლება გახსნის ის გეგმა, რომელიც უკვე წარმოდგენილი გვაქვს, დაგაჩქაროთ. მაგალითისთვის, თუ თბილისში დადებითობის მაჩვენებელი 4% ჩამოცდება უახლოეს ერთ კვირაში, რა თქმა უნდა, მუნიციპალური ტრანსპორტის გახსნაზეც უნდა ვისაუბროთ, რაც უფრო სწრაფად და ეკონომიკის იმ დარგების გახსნაზე, რომლის შესაძლებლობასაც ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა გვაძლევს. ამ დროისთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში დადებითობის მაჩვენებელი 5-დან 8%-ამდე მერყეობს.